დაძაბულობა ირანსა და პაკისტანს შორის სულ უფრო ხმარდება. ქვეყნები ერთმანეთის ტერიტორიაზე ექსტრემისტული დაჯგუფებების ბაზებს ბომბავენ. იერიშებს მსხვერპლი მოხვა. პაკისტანის საგარეო უწყებაში ამბობენ, რომ არაერთხელ მიაწოდეს დაჯგუფების მუშაობის შესახებ ცნობები თეირანს, მაგრამ რეაგირება არ ყოფილა. ისლამაბადმა ირანიდან პროტესტის ნიშნად საკუთარი ელჩიც გამოიწვია. Sistani da Belojistani, Pakistani sarmiam gamteni sasta bomba. Tavdatsvis uzqebashi ambobenro rom mierishebi mizan mimartuli da koordinirebuli iqos. Samizneki Iranis mier gakhortsielebuli da bombvis sapasukhot kveqnis or provintsiashi ekstremistuli dajgupebis Jaish al-Adlis banakebi. Pakistanshi ambobenro rom moqlulia ramdenime terroristi. Mati tkmit kondat dazvervis utqvari informatsia teraktis shesakheb, romelsats dajgupeba amzadebda. Teheranis monatsavebit gardatsulta shoris 4 bavshvi, 3 khali da 2 mamakatsia. Pakistan იმსახურებს უფლებას უპასუხოს ამ უკანონო აქტს. პასუხის მგებლობა კი შედეგებზე ირანს ეკისრება. ჩვენი შეტყობინება ირანსაც გავუგზავნეთ. ასევე გადავწყვიტეთ შევზღუდოთ მაღალი დონის ვიზიტები, რომლებიც მიმდინარეობდა ან უახლოეს დღეებში იყო დაგეგმილი. Ირანთან დაძაბულობის ფონზე პაკისტანის პრემიერ-მინისტრმა დავოსში ვიზიტი შეწყვიტა და ქვეყანაში დაბრუნდა. თეირანიდან გამოიყვანეს ქვეყნის ელჩიც. ირანის ელჩი თეირანში თხოვეს დაბრუნება. ირანის საგარეო საქმეთა უწყებაში ამბობენ, რომ პაკისტანი მათი სამიზნე არ ყოფილა. სამიზნე მხოლოდ ის დაჯგუფება იყო, რომელიც ქვეყნის ტერიტორიას ტერორისტული თავდასხმების დასაგეგმად იყენებს. პაკისტანი ჩვენი მეზობელი ქვეყანა, ჩვენი მეგობარი და ძმა. ის არ ყოფილა ირანული დრონების და რაკეტების სამიზნე. სამიზნე იყო ეგრეთ წოდებული დაჯგუფება ჯაიშ ალ-ადლი, რომელიც ტერორისტული ჯგუფია. მათ დაიკავეს პაკისტანის ტერიტორია და ჩვენ ეს თემა არაერთხელ განგვიხილავს მაღალი რანგის სამხედრო უსაფრთხოების და პოლიტიკურ შეხვედრებზე. ჩვენი ყურადღება გამახვილებულია ირანელ ტერორისტებზე, რომლებიც პაკისტანურ მიწაზე არიან. ჩვენ პატივს ვცემთ პაკისტანის ტერიტორიულ მთლიანობას. Რეგიონში ესკალაციის შეჩერების აუცილებლობაზე საუბრობენ ანკარაში. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, იმ ფონზე, როდესაც ისრაელი ღაზის სექტორში აგრძელებს სამხედრო ოპერაციას, წითელ ზღვაში კი ინციდენტები არ წყდება, ირანსა და პაკისტანს შორის ვითარების დარეგულირება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. დღეს დილით ორივე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს ველაპარაკე. საკუთარი პოზიციები და მათი ქმედებების მიზნები ამიხსნეს. თურქეთის პოზიცია ასეთია: კონფლიქტის შემდგომი ესკალაცია არ უნდა მოხდეს. სიმშვიდე, რაც შეიძლება მალე უნდა აღდგეს. ორივე მხარე ამბობს, რომ არ უნდათ მოვლენები უფრო შორს წავიდეს. ვითარება ორ ქვეყანას შორის მას შემდეგ დაიძაბა, რაც ირანმა პაკისტანის ტერიტორიაზე შეტევები განახორციელა. თეირანის მტკიცებით პაკისტანში სამიზნეს წარმოადგენდა დაჯგუფება ჯეიშ ალ-ადლი, რომელიც ბელუჯისტანის სეპარატისტების ინტერესებს იცავს. თავდასხმას ორი ბავშვი მსხვერპლა.